Magdalena Mihalovna, dimi. Mogesalmobit. Gadatsema Shimonatsiliovis mi. Didi madloba. Ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. Მოგესალმობით. დღეს თქვენთან ერთად. თქვენ პარასკევს წარადგინეთ განათლების ანტიკრიზისული გეგმა, თუმცა ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ ძალიან დეტალურად. მანამდე მე მინდა კითხოთ, რა გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა ქვეყანა განათლების სისტემა ეპიდემიის პირობებში და როგორ დაიწყეთ ამ დაბრკოლებების ამ გამოწვევასთან ბრძოლა? Didi madloba moțoevistvis, mogisalmebit, mivesalmebit telemaqurebleps. Pandemiis pirobebshi mteli msoplio aghmochta, sakmaot seriozuli da didi gamoțoevebis tsinashe, matshoris msoplios sagamanatleblo sistema da chveni ganatlebis sistemats. Rogorc mogixsenebat metsadineobebi da procesi sagamanatleblo procesi traditsiul formatshi, anu saklaso otakhebshi da auditoriebshi sheqda, magram am გამოწვევებმა, ასე ვთქვათ, ჩვენი მთავარი მიზანი იყო, რომ ამ გამოწვევებს ხელი არ შეეშალა განათლების პროცესის უწყვეტობისთვის. Სწორედ ამიტომ გადავედით ჩვენ განათლების დისტანციურ ფორმაზე. Ეს იყო როგორც ონლაინ მეთოდი, ასევე ოფლაინ მიმართულებით და ძალიან მოხარული ვარ, რომ მთელმა სისტემამ ძალიან კარგად გაართვა ამას თავი და ჩვენი მთავარი გზავნილი prezentației stros, o desat ჩვენი გეგმის prezentația, de ჩვენი strategiis prezentația, გავაკეთეთ, მთავარი გზავნილი გახლავთ ის, რომ სწორედ დისტანციური ფორმის და დისტანციური მეთოდების დანერგვის შედეგად მიღწეულ, ასე ვთქვათ, შედეგებზე დაყრდნობით, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სემესტრი შედგა. Მოსწავლეები გადავლენ შემდგომ კლასებში, სტუდენტები გადავლენ შემდგომ კურსებზე. Აი, სემესტრი შედგა, ხო? მივესალმები მაყურებელს, მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ. დისტანციური მეთოდით თქვენ თქვით, რომ შედგა სემესტრი და აი გაინტერესებს, როგორ მიმდინარეობდა მზადების პროცესი ამ დისტანციური სწავლების და ასევე როგორ შეხვდა განათლების სისტემა ამ მოულოდნელ გამოწვევას. Minda gitkhrat, rom distantsiuri stavleba zogadat sakartvelostvis es utskhokhili gaqhtat. Anu realurat faktiurat nulidan mokhta sistemis aqoba, magram ak ძალიან დიდი დამსახურება არა საკურველია მთელი საგანმანათლებლო სისტემის და განსაკუთრებით ჩვენი მასწავლებლების და პროფესორების, რომლებმაც ძალიან სწრაფად და ძალიან ეფექტურად აუღეს ალღო ამ ახალ მიმართულებას და ეფექტურად მოხდა უკვე თავიდანვე დასაწყის ფაზაშიც დისტანციურ სწავლებაზე გადასვლა. Აქ გულისხმობ როგორც ონლაინ მიმართულებას, სადაც გამოყენებული იყო Microsoft-ის პროდუქტები, ეს ჩვენ ასე ვთქვათ სამინისტრომ უზრუნველყო ის, რომ სკოლებში იყო დამკვიდრებული Microsoft Teams-ის პროგრამა და ჩვენ მასწავლებლებს გავლილი ჰქონდათ ტრენინგი ამ მიმართულებით და თვითონ პანდემიის პროცესშიც მასწავლებლები, რომლებიც საჭიროებდნენ დამატებით ტრენინგს, დამატებით ინფორმაციას, სამინისტროს გუნდი აწვდიდა მათ ამ რესურსს და ამ პროგრამის ძალიან ეფექტურად დამკვიდრებამ განაპირობა ის, რომ წარმატებით წავიდა ეს პროცესი. Აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ზოგადად კრიზისის დროს იქმნება შესაძლებლობებიც. Და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ამის გახლავთ ტელესკოლის უნიკალური პროექტი, რომელიც განხორციელდა. Აი, მაგაზე მინდოდა მეკითხა, აი როგორ დაიბადა ეს იდეა და როგორ განხორციელდა შემდგომ. Ანუ მასწარით ერთგვარად. Დიახ. Მრავალი, ასე ვთქვათ, მხარე იყო ჩართული ამ პროცესში. აქ მონაწილეობდა როგორც სამინისტრო, ასევე პირველი არხი, პარლამენტის განათლების და კულტურის კომიტეტი, ძალიან აქტიური მსჯელობის, ასე ვთქვათ, საფუძველზე შეიქმნა ეს უნიკალური პროდუქტი და მინდა გითხრათ, რომ აქ მოხდა სამინისტროს მიერ მობილიზება ჩვენი საუკეთესო და გამოცდილი პედაგოგების პირველმა არხმა, ასევე ძალიან დიდი სამუშაო გასწია ამ მიმართულებით. ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში მუშაობდნენ, შეიქმნა მართლაც ძალიან კარგი სტუდია სპეციალურად ტელესკოლისთვის და მთავარი იდეა გახდა ის, რომ ჩვენ უნდა უზრუნველყო ხელმისაწვდომობა ყველასთვის.
Akidan gamomdinare teleskolis proiecti martats unikaluria mimartulebit radganats qvelas konda tsdoma da chven teli erovnuli programa saskolo programa gadavitanet ai teleskolis formatshi da akats minda gansakutrobit gamoqovim pedagogebis roli martats psqinvale gakvetilebi chaatares da soret matma entuziazma da შემოქმედებით მიდგომამ განაპირობა ის რომ ასეთი წარმატებული პროექტი შეიქმნა და რაც რეალურად გაცდა საგანმანათლებლო ჩვეულებრივ ჩარჩოს იმ თვალსაზრისით რომ მოსწავლეების გარდა ძალიან დიდი ინტერესით ადევნებდნენ ტელესკოლას თვალკურს მოსწავლეების მშობლები ბებიები ბაბუები და საზოგადოებაში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ასევე მინდა დავამატო რომ შაბათ კვირას ამ არხზე ანუ მთელი არხი გარდაიქმნა როგორც საგანმანათლებლო არხი გაკეთდა პირველი არხი განათლება შაბათ კვირის განმავლობაში აქ იყო შემეცნებითი საგანმანათლებლო პროგრამები რასაც მთელი საზოგადოება დიდი ინტერესით ადევნებდა თვალყურს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროდუქტი რომელიც შეიქმნა პანდემიის პერიოდში ეს ჩვენ დაგვრჩება ანუ როდესაც გარდაივლის პანდემია და უკვე პოსტ პანდემიის ეპოქაში ძალიან კარგია რომ ქვეყანაში გვექნება არხი რომელიც ეძღვნება განათლებას. აქედან გამომდინარე მე მინდა ვთხოვო პროდიუსერს რომ გვაჩვენოს ერთი გრაფიკი რომელიც მომზადდა იმედის ჯგუფის მიერ და მინდა აქვე გითხრათ დაგასწარი შენს რუსა გვაქვს საერთაშორისო მაღალი შეფასებები ხო საერთაშორისო ორგანიზაციებიდან აი როგორ გავართვით თავი აი ამ პროცესს აი უნიკალურ პროცესს რომელსაც მსოფლიო გიგანტები აფასებენ მაღალი ქულებით ძალიან სასიხარულოა მართლაც რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ძალიან ავტორიტეტულმა ორგანიზაციებმა ესოდენ მაღალი შეფასება მისცეს ჩვენს ღონისძიებებს დისტანციური სწავლების დანერგვის თვალსაზრისით. კერძოდ, როგორც მოგეხსენებათ, OECD-ს განათლების დირექტორატის ხელმძღვანელმა საქართველო და ფინეთი დაასახელა როგორც ლიდერი ქვეყნები სწორედ დისტანციური სწავლების დანერგვის თვალსაზრისით ამ პანდემიის პერიოდში. რამდენიმე დღის წინ ეს UNICEF-მა მოგცა UNICEF-ის საქართველოს წარმომადგენლობამ ასევე ძალიან კარგად და დადებითად შეაფასა ჩვენი ღონისძიებები და რამდენიმე დღის წინ Microsoft-მა ჩაატარა მსოფლიო სამიტი რომელიც ეძღვნებოდა სწორედ პანდემიის პერიოდში განათლების სისტემის წინაშე მდგარ გამოწვევებს და აქ Microsoft-ის ხელმძღვანელობის მხრიდან კერძოდ Microsoft-ის ვიცე-პრეზიდენტმა განათლების დარგში ძალიან მაღალი შეფასება მისცა საქართველოს აქტივობებს, ჩვენს ღონისძიებებს, ჩვენს ასე ვქოთ ხედვას და იმ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც გადაიდგა საქართველოში სწორედ დისტანციური სწავლების დანერგვის თვალსაზრისით. როგორია ეს შეფასების სისტემა? რაც თქვენ ანტიკრიზისულ გეგმის ფარგლებში ზოგადი განათლების საფეხურებზე წარმოადგენთ. პრეზენტაციის დროს ჩვენ წარმოვადგენთ ძალიან საინტერესო სისტემა, ანუ ახალი იდეები შემოვიტანეთ ჩვენ საგანმანათლებლო სისტემაში, რაც დაფუძნებულია საერთაშორისო გამოცდილებაზე. კერძოდ, რაც შეეხება სკოლებს, იქ იქნება ორნაირი შეფასება, ერთი არის განმავითარებელი შეფასება, აი ეს არის სწორედ სიახლე, რაც დაინერგება უკვე ყველა კლასში და ეს სისტემა განმავითარებელი ხედვა, ეს დარჩება უკვე პანდემიის შემდგომაც, რადგანაც სწორედ პედაგოგიური თვალსაზრისით ძალიან საინტერესო სისტემაა, ამას იყენებენ განათლების თვალსაზრისით მოწინავე ქვეყნები მსოფლიოში, როგორიც არის ფინეთი და ესტონეთი და სხვა ქვეყნებიც ასევე. არსი ამის მდგომარეობს იმაში, რომ თითოეული მასწავლებელი აფასებს წერილობითი ფორმით თითოეული ინდივიდუალური სტუდენტის აკადემიურ დინამიკას, სუსტ და ძლიერ მხარეებს. სიღრმისეულად იძლევა ეს შეფასება იმის საშუალებას, რომ კარგად შევაფასოთ თითოეული სტუდენტის, ასე ვთქვათ, აკადემიური გზა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მოსწავლისთვის,
რადგანაც ეს არის, ასე ვთქვათ, უკუგების ინფორმაციის ძალიან მნიშვნელოვანი ფორმა, მნიშვნელოვანია მოსწავლის მშობლისთვის და რასაკვირველია მასწავლებლებისთვისაც. როდესაც მოსწავლე უკვე შემდგომ კლასში გადავა, ყველა აკვირდება თითოეული მოსწავლის, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურ ზრდას, აკადემიურ ზრდას. Და ეს რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია პედაგოგიური თვალსაზრისით. ეს დაინერგება უკვე წელს. Da, nu, ცხადია, paralelurat იქნება tradițiului შეფასება, nu, nișani, მაგრამ იქაც გვაქვს ნიუანსები, რაც შემოვიტანეთ წლევანდელ situației, în pandemie, პირობებში, რომ წლიური ქულა, რამდენიმე სხვადასხვა варіанти არსებობს, და ჩვენ შევთავაზეთ ეს რამდენიმე варіанти სკოლებს, და სწორედ სკოლების autonomis da mati damoukideblobis speciolovani komponentari da skolatavadis tatski chveni pozitsia gakhlavt is ro am randomime shetavazebuli variantidan skolas tviton sheezleba miigos gadaqvetileba tu romel sistemas airchebs tviton skolis spetsifikidan da mis gamotsdilebidan gamomdinare a saiteresoa saministro ra servisebi shestavaza abiturientebs pandemiis dros ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, დიდი მადლობა კითხვისთვის. Აქ რამდენიმე მიმართულებით მინდა გამოვყო ეს საკითხი. Პირველ რიგში ტელესკოლის ფორმატში, გარდა იმისა, რომ მე-12 კლასელებს ცხადია უტარდებოდათ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნები, ცალკე იყო სპეციალური აბიტურიენტის საათი, სადაც ჩვენი წამყვანი სპეციალისტები აბიტურიენტებს უტარებდნენ კონსულტაციებს ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით. Და ეს ამან საკმაოდ კარგი გამოხმაურება გამოიწვია აბიტურიენტებში. Გარდა ამისა, სამინისტრომ შექმნა კიდევ ცალკე რესურსი, ვებინარების რესურსი, რომელიც განთავსებულია ელექტრონულ პორტალზე. Ასევე ეს ვებინარები იყო სპეციალურად მიძღვნილი სწორედ აბიტურიენტებისთვის, რომ ისინი უფრო უკეთესად მომზადებულიყვნენ ეროვნული გამოცდებისთვის. Შესაბამისად იბადება შეკითხვა, როდის და რა ფორმით ჩატარდება ერთიანი ეროვნული გამოცდები? Ერთიანი ეროვნული გამოცდები ამ ეტაპზე ჩვენ ორიენტაცია გვაქვს ივლისზე, როგორც ეს ტრადიციულად ტარდებოდა წინა წლებში. Ამ ეტაპზე ფორმატის და თარიღის ცვლილება არ განიხილება. ერთადერთი რაც შეიძლება შეიცვალოს ეპიციტუაციიდან გამომდინარე, ეს არის რომ გადაიწიოს გამოცდებმა აგვისტოსკენ. Მაგრამ ეს მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამის საჭიროება გახდა, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეპიციტუაციიდან გამომდინარე. Და რაც შეეხება კონკრეტულ თარიღებს, ეს როგორც ხდებოდა წინა წლებში, კონკრეტული თარიღები და ფორმატი გამოცხადდება ივნისში. Ეს რასაკვირველია არის ძალიან დიდი თემა და ჩვენ ცალკე პრეზენტაცია გვექნება გამოცდების ეროვნულ ცენტრთან ერთად, სწორედ ივნისში ეს როგორც ხდებოდა წინა წლებში, მაგრამ წელს ამას განსაკუთრებული განზომილება ემატება, რადგანაც ივნისში უფრო ნათელი და უფრო მკაფიო სურათი გვექნება ეპიციტუაციასთან და მის დინამიკასთან დაკავშირებით. შესაბამისად თარიღების გადაწყვეტილებაც ამაზე იქნება დაფუძნებული და ასევე ის კონკრეტული რეკომენდაციები და სამედიცინო პროტოკოლი, როგორი უნდა იყოს. ცხადია, ეს დაზუსტდება ივნისში, როდესაც, როგორც უკვე მოგახსენეთ, უფრო კაფიო და უფრო ნათელი სურათი იქნება ეპიციტუაციასთან დაკავშირებით. Თუმცა ჩვენ ეხლავე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თითოეულ სექციაში, სექტორში, ანუ თითოეულ ოთახში, საგამოცდო ოთახში 10-ზე მეტი აბიტურიენტი არ იქნება. Და ყველა რეკომენდაცია, რომელიც ჩანდაცვის სფეროდან იქნება მოწოდებული, ანუ სამედიცინო პროტოკოლი, ზედმიწევნით იქნება დაცული, რადგანაც ჩვენი მთავარი კრიტერიუმი ყველა აქტივობაში და რასაკვირველია მათ შორის ეროვნულ გამოცდების, ასე ვთქვათ, შემთხვევაშიც გახლავთ ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. Ბატონო მიხაელ, ჩვენ ცოტა ხანში შემოგვერთდება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი ბატონი ალექსანდრე თევზაძე, თუმცა მანამდე მინდა კითხოთ თქვენ ძალიან დიდი როლი მიგიწვით ამ უნივერსიტეტის შექმნაში და ამიტომ მინდა კითხოთ 140 ჰექტარზე შენდება საუნივერსიტეტო კომპლექსი, სადაც მოიწყობა რეგიონალური მნიშვნელობით მეცნიერებისა და ტექნოლოგიების ჰაბი. მე მინდა კითხოთ, რა შესაძლებლობას აძლევს ეს უნივერსიტეტი თავისი მნიშვნელობით, თავისი განათლების ხარისხით და ვიცით რომ მიუნხენის უნივერსიტეტთან
თან აქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ამ უნივერსიტეტს, რა შესაძლებლობა იქნება ეს ჩვენი მომავალი თაობისთვის განათლების მიღების თვალსაზრისით? Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტი გახლავთ ჩვენი საგანმანათლებლო სისტემის თავარი მეგაპროექტი. Და ძალიან სასიხარულოა, რომ სექტემბერში Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტი მიიღებს სტუდენტთა პირველ ნაკადს და იწყება აქტიური აკადემიური ცხოვრება. Ეს უნივერსიტეტი გახლავთ ჭეშმარიტად ევროპული სოფლიო დონის უნივერსიტეტი. Როგორც მოგეხსენებათ, უნივერსიტეტის იდეის და კონცეფციის ავტორი გახლავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და ამ დონის და ამ რანგის უნივერსიტეტი საქართველოში ვერ დაფუძნდებოდა, რომ არა ბატონი ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის ქველმოქმედება, რომელიც შეადგენს 1 მილიარდ ევროს. Ეს უნივერსიტეტი იქნება განთავსებული ულტრათანამედროვე კამპუსზე და ლექციებს წაიკითხავენ წამყვანი პროფესორები მთელი მსოფლიოდან. Amas gagimartavt randomime sitqvit, anu razgulis mopamashi tken aghnishnet kve rom akademiuri programebi dapuznebulia Münchenis Technikur Universitetan tanamshromlobis sapudzvelze aghmochenda es programebi Münchenis Technikur Universiteti msoplios ert-erti tsamqvani universitetia, magram Kutaisis saertashorisu universitets ukve qavs partnerebi sva universitetebis sakhit msoplios tsamqvani universitetebi rogorc Evropidan aseve Amerikidan da profesorebi am tsamqvani universitetebidan kartvel profesorebtan ertat tsaikitkhaven lektsieps Kutaisis saertashorisu universitetis studentebistvis და აქ ისევ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ონლაინი გამოყენებული იქნება ძალიან აქტიურად და ეს კონცეფცია ონლაინის ონლაინ ლექციების ჩვენ განხილული ქონდა როგორც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის აკადემიური მოდელის ნაწილად ძალიან დიდი ხნით ადრე პანდემიამდეც ესე იყო ჩაფიქრებული რომ სწორედ ონლაინის საშუალებით მსოფლიოს წამყვანი უნივერსიტეტის პროფესორები წაიკითხავენ ლექციებს მაგრამ უკვე პრაქტიკაში გაიარეთ ეს გასაკვირველია პრაქტიკაში დანერგილი იქნება უცხოელი პროფესორები ქუთაისშიც იქნებიან კამპუსში, ანუ აუდიტორიებშიც წაიკითხავენ ლექციებს, წამყვან ქართველ პროფესორებთან ერთად, რასაკვირველია, და მართლაც ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო დონის უნივერსიტეტი, სადაც აკადემიურ, ანუ სასწავლო ნაწილთან ერთად ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა სამეცნიერო კვლევით პროცესს. Და ამ მიმართულებით მინდა განსაკუთრებით გამოვყო ერთი მხარე, რომელიც გახლავთ ის, რომ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბაზაზე იფუნქციონირებს ადრონული თერაპიის ცენტრი. ადრონული თერაპიის ცენტრი ეს იქნება ასევე მსოფლიო დონის ცენტრი, სადაც სიმსივნის მკურნალობასთან ერთად ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა სამეცნიერო კვლევით პროცესს, სწორედ სიმსივნის მკურნალობის მიმართულებით, აქ იქნება ძალიან მაღალი რანგის კვლევები მედიცინაში, სამედიცინო ფიზიკაში, ბირთვულ ფიზიკაში, სადაც ჩვენ უკვე გვაქვს თანხმობა მსოფლიოს წამყვანი მეცნიერებისგან, როგორც ევროპიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომ ისინი ძალიან აქტიურად ჩაერთვებიან ქართულ მეცნიერებთან ერთად იმ სამეცნიერო კვლევით პროცესში, რომელიც წარიმართება ადრონული თერაპიის ცენტრში. კი ბატონ ალექსანდრე. გიბრუნდებით ბატონ მიხეილ, ეხა რა შეეხება ფინალურ გამოცდებს უნივერსიტეტებში? ამაზე არის არაერთი შეკითხვა, როდის და როგორ ჩატარდება? ფინალური გამოცდები ჩატარდება შეზღუდვების შემსუბუქების მე-6 ეტაპზე. Თქვენ ისით რომ ეს ეტაპებად არის დაყოფილი, შეზღუდვების შემსუბუქების გეგმა და მე-6 ეტაპზე, რომელიც ეხება საგანმანათლებლო პროცესებს, ფინალური გამოცდები უნივერსიტეტებში ჩატარდება ამ დროს. Დღეს ჩვენ გვქონდა რექტორთა საბჭოს ონლაინ ფორმატში ჩავატარეთ საბჭოს შეხვედრა, სადაც ყველა უნივერსიტეტის რექტორი იყო წარმოდგენილი და მე პირადად მათ დეტალები გავიარეთ, ანუ გრაფიკთან დაკავშირებით. აქვე მინდა დავძინო, რომ მე-6 ეტაპამდე ჩვენ უკვე თანდათანობით, ასე ვთქვათ, ვიწყებთ
practiculi da laboratoriuli metodini obebis, să cât uplebis cățemas, da universitate bi survili șem trebașe, sur neba oplobitia, da esac itris detalurat caviare, cu un rector te sapcios formaci, u cu twis bolodan, cu matșe edzle batrom, etapo privat taiz con practiculi da laboratoriuli metodini obebi, es gahlaptis metodini obebi, romle bi stavisi și narsidan gamom dinare online regim și verce atar de boda, magram acat minda davzino rom, ce un guax, să cum au capio recomandatie bi, gen dat sui sperodan, arsebops capio sa medicino protocoli, romelit zedmicevnit, ikneba dațuli rogorts am laboratoriul practicul imediat din obiectiv dros, a se vrea să curile mecuse etapse, rode să spinaluri gamotste bicneba, ikat, ar se bobs gamotste bistuis, specialuri sa medicinul protocolul, romelic, a se vrea ikneba, se admite amnit carga dațuri. Etili, dar age gme bit, rasia hlebi, cehute bit, ahal sa stalot, els bitumete, sau nișne tu cu ero, els kutai sa et nasurul sa universitetin, ireps, iruel, nakat studente bisas, ai rasia hlebi, dar a novacie bit, tebit. Tavari megaproiecte rogorc mogaxsenet aris Kutaisi Saertashoriso Universiteti da idev ertkel zalian moharulebi vart ro iqeba ukve aktivuri akademiuri tskhovreba da dartsmunebuli var rom studentebs elit zalian saintereso lektsiebi es namdilat aseya da dartsmunebuli var rom universiteti ikneba uagresat zarmatebuli Ceshmari da Tsopliodonis Universiteti rat shekheba Suami martulebit, gegmeps, is ahali idee biromelic taibada pandemiis pirobepsi, kerzot online is ganvitareba, is electronuli, să zic, resurse biromelic ganvitareba amdros, rasakurulia, ce ne-s dakceba, da, es gamutstileba stanertat, tweet resurse bi, es eheba rogorts scolas, aseve. Umaglis sa stabilebleps, rasakurulia, mati gamuqeneba, gagrzeldeba pandemiis shemdgomats. Asebe minda gamuqo chveni zalian mchidro tanamshromloba Microsoft-tan ganatlebis mimartulebit da erti zalian didi proekti, romelits ganxorcieldeba chven skolebshi, es gakhlavt Minecraft-is saganmanatleblo gamotsemis danergva, es martlats unikaluri produktia Microsoft-is Romelis, tavari filosofia, mdgomare, opsimași, rom, mosavlebi, sagan, avloben, tamașit. Da, es, odznamerti sau kunis, pedagogica și zalian, nișnolovani, mimartuleba, da, septembridan, asormuzdat, scolași, es proiecti da, itzheba, piloti, rebis režim și, da, și mdgom și es garcoldeba, ugoe, hvela scolași. Da, bolos ar șemizlia, ar kithot, trez garcolda informația, snobili gahtaram, Fulbright, is programa parto de baranșe, sad zloblopa, es ganatlebis, harisris, ide upua samahleblat. Amazon s-a cuvitrat. Diah, tres movațaret, heli Fulbright is programis gapartuobis inițiativa, s-a pogorț mogexene, bat Fulbright, aris Americii Șertebuli State, biserterti colaze prestijuli stipendia, da es programa ugat slebia zalien zarmate bit mim dinariops, da dres am programat daimata ahali gazomileba, romis arsim gomare opsi mașirom, ciuens regionul universitetepsi, cazli erdeba, inglisuri, enis savleparat, calian nișnolovania, tlianat saganmanatleblos perostuis, ta zogadat umaglesi canetlebis internaționalizației smimartulebit, aris nișnolovanic ingadat mulinabici, ta meminda didi madlobagada uhado, american halks, american tavrobas, ta american sailchos, Hanat Gomistuis, da, Dahmare Bistuis, Romulsat, Sisini, Guichenen, Kola Mimartulebit, Machoris, Kanetlebis, Kanitarebis, Mimartulebit. Madlobas Gihtit, Kuen, Gadat Semashimonet, Leobis, Mirebis, Sisini.